Aruz mu? Star Wars. Hayır, numeri momentçeni. Oh, wow. Memi miz nips. Oh. Evet. Covid kari, memi miz nips. Anu, şeker şarla. Spagat zahmeti. Arki akhlo iqo sagol. Მოგესალმებით, შეფასებაყურებლებო, ეს არის არხი გეიმფორია, მე ვარ ბექა და გიბრუნებით მომდევნო ვიდეოთ. დღეს შემთხვევით არიან სიმულექსიდან ბიჭები გადმოსულები, რომლებიც დამეხმარებიან ვიდეოს ჩაწერაში. სალამ ბიჭებო, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. გამარჯობა. ეს ის ხალხი არის, რომლებთან ერთადაც მონაწილეობას ვიღებ საქართველოს დრიფტ ჩემპიონატში და რაღაც ფან ივენთებში, ნუ დრიფტში. ეს არის სხვა რაღაცებსაც დადიან, მაგრამ მე არა. Drift challenge-ის ვიდეო გადაღებული მაქვს, სადაც გამარჯვებული იღებს 100-ს, ნუ ჯამპზე იყო მან და რაღაც და კარგად გავერდეთ, კარგად ვიხალისეთ და მსგავსი რაღაცა არის დღესაც, რაღაც მასეთი ტარდება, აღარ ფულს არ ვათამაშე, ბიჭო ბოდიში დღეს ბაკროტი ვარ. ასე რომ мама ვარში შესაძლებელია რა მსგავს ჩავატაროთ. დღეს უბრალოდ ვერთობით და кайფობ და გვექნება სხვადასხვა ჩელენჯები, სხვადასხვა დავალებები და უნდა შევასრულოთ. ნუ მე უბრალოდ გავერთობი, რავი, შემაფასებ ბიჭებო თქვენ, ე. მეც იყო მონაწილე? Let's go. Let's go. So, დავიწყეთ და ნახოთ რა გამოგვივა. აქვე მეგობრებო, ასეთი არჩეულობრივი ამბავი. დღევანდელი ჩვენი ვიდეოს სპონსორი გამოდის ალესანდრო ჭანტურია. თავაზობს მის რეკზე, ასე ვთქვათ, პროფესიონალურ სიმ რეისინგის, ასე ვთქვათ, მოწყობილობაზე, რაც კი არ ყველაფერი. დასვა 3 გამარჯვებული, რომელიც გამოვლენდება ამ ვიდეოში და მათ ჩაუტარებთ მსგავს ტიპის ჩელენჯებს, რაცაც დღეს ნახავთ ვიდეოში. საჭირო არის რომ კონდეთ ჩემი ახი გამოწერილი, რა თქმა უნდა, ვიდეო დალაიქებული და ვიდეოს ქვეშ დაწერეთ კომენტარი, რომ მინდა მონაწილეობა მივიღო. და ასევე თქვენი Facebook გვერდის ლინკი, რომ რა ქვია, სადღაც დაგეკონტაქტოთ რა, რამენაირად ხომ და დაკონტაქტოთ. ეგ არის. Всё. გამოვლენ გამარჯვებულს რენდომაიზერად და დაკავშირდებით სამ ადამიანს, რომელიც გამოვლენდებით გამარჯვებულები. ასაკი, ну, სასურველია რომ იყოს 16 წელს ზევით, იმიტომ რომ თლად პატარები ახლა 10-11 წელს ბავშვებისთვის ცოტა რთულია, იმიტომ რომ პროფესიონალური რადგან არის მეტი სიმძლავრე და ასე ვთქვათ, შეიძლება თითები კაცკაცკა და გამტრეთ. ამიტომ ცოტა ასაკი 16 წელს ზევით ტიპებმა იაქტიურეთ რა. მოკლედ, ბიჭებო, ჩვენი პირველი ჩელენჯი არის 360 გრადუსი და დრიფტით გაგრძელება. გვაქვს კონკრეტული მონაკვეთი, ამ მონაკვეთზე უნდა აჩქარდეთ და 360 გავაკეთოთ და ჩავდგეთ მერე ისევ დრიფტში. იქ წინ არის ორი ჩასასვლელი, ასე ვთქვათ, რომელიც ჩასასვლელშიც თქვენ მოგიხერხდებათ, იმაში ჩადით, არა აქვს აბსოლუტურად მაგას მნიშვნელობა. შეფასების სისტემა არის 1-დან 10-მდე და პროსტა 1 ისაა, რომ ხმამაღლა და უცებ უნდა თქვათ, ვინ აფიქსირებს თავის იმას, რა ქვია, რომ გამარჯვებული გამოავლინოთ რა. მოკლედ, 1 გვექნება საკვალიფიკაციო, მეორე იქნება ჩათვლით, ანუ სავარჯიშო, 1 ჩათვლით. ხო, 1 სავარჯიშო, 1 ჩათვლით. წავიდა. პირველია სავარჯიშო. მაგრამ ჩემი დუდუკი გავაკეთე სტუდი ცოტე. მოკლედ. ყოველი სავარია. ყოველი ჩელენჯის წინ რაღაც ასეთი სასწაული მომის ხოლმე მარტო. ეხლა შეგიძლიათ იდეაში შემაფასოთ, იმიტომ რომ ის ვერ გავიარე, მაგრამ შევეცდები რომ ეს ხლა ეს გავიარო რა, წავიდეთ. Ромин, ჩვენიერი. ტრანსპორტ ესტრაც. დავა გამოვრთულები. მოკლედ, ჩვენი შემდეგი მონაწილე არის ბეგლარა. ბეგლარ, შეგიძლია გამოეშვა. პირველი არის პრაქტიკი, ანუ ვარჯიში და მეორე არის უკვე ასე ვთქვათ, კვალიფიკაცია, თუ ჩათვლა თუ რაც არის. ოქტა. ხო. Просто ай, ძალიან გასწორდი და მე გააგზელე რა. შეიძლება რომ პიტაპი ჩააგდო ტრაქტორი. ხო, წამოვიდა. მისი გარბენი არის, ჩათვლითი უკვე უყურებთ. ოპა, მიდი. ოპა. დაი, კულები გამოუშვით. სანდრო ჭანტურია, წინა წლის ჩემპიონი, გამარჯვებული GDS-ის, არ GVDS-ის, უბრალოდ. ჩემპიონიაკა. და GDS-ის დიდი სიამოვნებით გამოვიდა და პრიზი რომ მიიღო რა ვიცი. GDS-ის პროორი კლასის. პროორი კლასის. და რაღაც მოვიგე სადღაც. მე კაცმა არ იცოდოთ რა. სანდრო, პრაქტიკა წამოვიდა. უყურებთ, ტყვებით, ნახულობთ.
ეს 13-ით. ოო, კარგი იყო, просто ცოტა 17 მოგივიდა დაჟე. ადრე იყო, ადრე. ხო. არა, ზატო პრაქტიკი ზუსტად მაგისტრისა. 1 2 3 წამოვიდა სანდრო ჭანტურია. აბა, ოპს. ანუ შეგესალა? სხვაგან წავედი. სხვაგან წავედი საერთოდ. ლუკა მოდის, შემდეგი ბარბოსა. ოი. მარა პრაქტიკი იყო და არა უშავს. ბარბოსა, ბიჭო, ბარბაროსა. ბარბაროსა. ეხა კონცენტრაცია მოახდინე, კაი გარბენი გვანახე, შეგიძლიათ წამოხვიდე. სამურავები კარგად გემრელად დაწვა. ოუ. მარა просто ანუ ხო, დავ. ბაღი, შენიერე. ხო, მარა პირიქით გააკეთე просто. ნაბარად დაтряალებული ხო. მარა ნუ რავი, მე დაუდარ. მე დაუდარო. ოი. ბოტკინაგზაში. ამოკოკა და თან დაჟე პირდაპირ წამოვიდა, ანუ იქიდან. რუსთავიდან დარაზგონდა რა. ეს პრაქტიკა იყო ეს. მაგრამ ანუ როგორი საბეჭდება შემეკნა, იცი? ხოცი, გაზონი საკრეჩს რომ ამოქავდა და თან გადაულა. გაზონი გაკრიჭა რა. ცო, წამოვიდა ბესო. რაზგონი. გაზონი გვაქვს მანდ გასაკრეჭი ბესო, მიდი. აი, გამდენად სიმბოლური, აი თავისივე პარა აწელ პარბრიკა. აუ, საბურავები გატეხა. ჩაჟდა, ვაფშე ბესონ DNF-ია იყიდა. შემდეგი ჩვენი ჩელენჯი არის ორ მანქანას შორის გაჩერება. ანუ ორი მონაწილე დავდგებით, ბოლო ორი მონაწილე რომელიც უნდა გამოვიდეს და ამ ორ მანქანას შეუნდა ჩადგეს კარგად ლამაზად და კულტურულად. ნუ დააპარკინგოს რა. აი, ეს საკმარისია. სო, კარგია. ეხლა ბეკა შენ გამოდი, ბესო და ისი დგეს. გამოდი შენ. ოღონდ ამ შემთხვევაში იქიდან უნდა გამოვიხადოთ. პირველი პრაქტიკს გავივლი, ნახავ რა გამომება, აზრზე არა ვარ, არასდროს გამიკეთებია მსგავსი რაღაცა. ხო, ნუ. ესე შეიძლება ჩავდგე. ძალიან რთულია ფოტოშოპი, მართლა. სო, წავედი, უკვე გარბენი მაქვს და შეგიძლიათ შემოფასოთ. არა. ზრიალა. ბეკა შენჯერი არის. ოთ. ქულები იცი მიხვდი ალბათ. ხო, არა, ეს ახლა ზეროა იასნა. ესა რა თქმა საუბარი. აჰა, უკვე ხო დაუდექი ახლა, ბლად. აი, წუთი და საჭაა. წუთი და საჭაა, და ლოკი და მაკედონია და ლო. ანუ მე მგონი პირი, ანუ ისე უფრო კომფორტული იქნებოდა. კაი. აჰ, ჩემი კაი, სასწაულია. ბეკა, შეგიძლია წამოხვიდე? დაისტარტა ბეკა, ამოვიდა, ნახოთ რა გამოუვა. აი ეს, აი ეს. ვალი ხონდა შენი რამე? ბესო იჭაკრება. დიდი რაზგონი გამოდის, ამხელა არ ჭირდება. ბესო მოიწი. ო, მეც მაგიტო ვერ იმავშო. ისე გაფართოვდა, კამაზი ჩაედევა. კაი, ბეკას გარბენი, ბეგლარასი წამოვიდა. ცოტა აჩქარდა. მოკლა. წი რატომ მიდიხარე? გაჩერდი. დავი. მე და ჩემთან შედარებით, ანუ შედარებით ხوار ყველაფერი. ჩემთან შედარებით მე 700-ს დავწერდი. კარგი, ლუკას ჯერი არის, ქულები დაიწერა ბეკას უკვე და ამჯერად ლუკა წამოვა. ანუ შეგვიძლია ჩემზე გაკვეთილები ისწავლო და ნელა წამოხვიდი, არ ჭირდებათ ძალას უჩქარე. ნუ რეალურად ხა ჩემთან შედარებით ეს რაღაც ქულა იყო, მე მგონი. მე უკამარ დაინახოს ბალახს რო აფუჭო. აბა, ეგეც ხო. დავა წამოვიდა. კარგი ხარ? კარგია, კარგია. დავა. 5. აი, ლუკა, მე. მე დავწერ 7-ს. ბესო აქვს, ბესო. ბესო გასოს ხოდი ბესო. აუ, აუ. მეორე სიჩქარით მოდის, თუ რა სიჩქარი? ოუ, ოუ. მე მიმიზნებს. ოუ. ოუ.
ხოვითხარი, ხოვითხარი, მე ვიმიჩნევს. ისე თონკაც მიარ ტყავი მე და ნაზე. ისე გზები აკეთო ჯობია, მგონი. ართალია. კარგად გამოგდის ხოთი შორის, ბესო მინდა გზები. ის არ წამოვიდა. არე ბრიკებს თუ არ ჩავთვლით ხო სანდრო? არე ბრიკი მაგას არ ხვე ტრამპლინი ხუია. სო. სადვარც ბესო წამოვიდა. აგრესიულად დიდი ჩავიდა იქ. ბაჯა ჯამპი მანჯი ეგ შე. აი ორივეზე ჯავრი იყარა. ბესო, ძმა, ეგ შემდეგი ჩელენჯის დავალება იყო. დაი. ცოტა წინ მოდი ისა. შემდეგ ჩვენი მონაწილე სანდრო ჭანტურია. სანდრო შეგვიძლია წამოხვიდე. Nu ești oarge și eger. Agresivul ăla, mai încet, moțda, ce uita. Să cai mi-o cu din. Ce mirani e o isu. Amu, gamep toali, rogor gat, cu lebi zahmărti dar oamu, dihar. Erti, ori sami, am uita. Încet, uita, da! Sago, ne-i mori, o la zic, ai cura și ai nimsa cure. Pe ca să-i șuide, da, uite, da, și ai dat, uite, țhras. ჩვენი შემდეგი ჩელენჯი არის ასეთი. ერთი მანქანა დგას, მეორე მანქანა მოდის, ციჩქარე როგორც უნდა, რანაირადაც უნდა, არ არის შეზღუდვა. დონაც აკეთებს ერთი ამ გაჩერებული მანქანის გარშემო, მეორე დონაცაც აკეთებს და მანქანის მარჯვენა მხარეს აპარკინგებს პარალელურად. ანუ კარი კართან, საბურავი საბურავთან, მაქსიმალურად ახლოს როგორც შეიძლება. ვინც ყველაზე ლამაზად გააკეთებს, ის მიიღებს მაქსიმალურ ქულას. Მოკლედ, პირველი ჩვენი მონაწილე არის ლუკა. ლუკა, შეგიძლია წამოხვიდე პირველი არის ვარჯიში, მეორე უკვე ჩართული, ასე რომ. ხო, შეძაზე შეგიძლია. არაუშავს. ლუკას, ასე თქვა ჩათვლა. მოვიდა. როგორც გითხარით, ერთი წრე უნდა გააკეთოს. ნახოთ. კარგი ახლო იყო, საღო. კარგია. დაამთავრე და პარკინებაც და აი და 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 იდეალური დონატი იყო. ხო, დონატი კარგი იყო, მაგრამ პარკინება არ გამოგივიდა. შემდეგი მონაწილე არის სანდრო. სანდრო შეგიძლია წამოხვიდე პირველი, რა თქმა უნდა, ვარჯიში და შემდეგი უკვე ოპა, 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 გაგიზდა, გაგიზდა. საღოლ და დისტანციით, მაგრამ მაინც ასე ვთქვათ, ტოკიო დრიფტის თემა იჩნება. ეხა გვერდი თუ კაგა გამჩენი ძმა, ჩემს სამისტო ბარათაც მოგზა. ოპანა. ტრენიერია ძმა, კარგია. პროსტა ვარჯიში. ხო, არა, კარგი იყო, ბრო, თვითონ არის, შემეძლა ცხრა დაგიწერო, მაგრამ რო არ ვიცი, შემდეგი ორი რას გააკეთე, ამიტომ. ხო, ვარჯიში იყო. აა, ეს ვარჯიში იყო? ეს ვარჯიში იყო. აა, უი, უი. მოიგოს. ჩე თუ ვარჯიში ასდებს აკეთებ? ბარ ჩაგითვლით შეუხერ რა. წამოვიდა, კაი. ვარჯიში და წამოვიდა პრაქტიკა. დედა, დედა, დედა. ხელა მანჯებს აგებს. აბა, აბა, აბა. კარგია. ცოტა დისტანციას აგებთ, მაგრამ უშენი. 9 ქულა ძმაო, 9 ქულა. მე 9 ქულას წერ თქვენი არის. შემდეგი მონაწილე ბეგლარა, მე შეგიძლია წამოხვიდე. პირველი არის ვარჯიში და მეორე არის ოპა, კარბენი. ოკეი. ბეგლარა. ბეგლარა წამოვიდა, დაისტარტა, მოვიდა ახლოს მანჯი რუჩნოი. მოსაკეთებს, კარგი ხარ, როცა ძაში ხარ, ჩემთან. და პარკინგი, პარკინგი, პარკინგი. კარგი. ანუ არა, კარგია, რა გინდა ძმა, ეცულად დაგიწე. შემდეგი მონაწილე ბესო არის, ბესო შეგიძლია მოვიდე პრაქტიკაზე და შემდეგ უკვე ბარბენი გიქნება გულები. ასევაც აი სერიოზულ მანჯი გააკეთა. ანუ მეგობრებო, ბესო არის შემოსული ჯოისტიკით რა. მაგიტო და ისე სიამდეშ. წავიდა პარკზე ამბებს. აი არი რა, არი რა. ეს იმენა KO. კონსოლით თამ, ჯოისტიკით თამაშობს და მაგიტო არი ეგრე არ გამოსდის ისი გაკეთებაც უნდა. შეგიძლია ბესო წამოხვიდე. ბესო ლილოში ჩავიდა. ბესო ყო გვერდ მაღაზიაში, ბილის ბაზრობაზე გადავიდა. და აუდა გაფრთხე. რომელიმე მოდი დაგეკეთეს ჩემ ადგილას და მოუკალაჭ. კაი, ჩემი მცდელობა არის ბოლო ნახოთ რა გამომივა. Ну, პირველი რა თქმა უნდა. ვარჯიში.
ისე რა გინდა შენი ერთ არჯიში ძალიან მაინტერესებს გარეხენის როგორი არის კარგი იყო, ცუდი არ იყო. კაი იყო, უბრალოდ მისვლა მოსვლა და კორექციები ქონდა. ხო, ეგ იყო ბაზარი არა. ეხლა უკვე გარბენი. ფუჰ, წავედი, ეს მაინც გავმივიდეს, კაი. ვაი, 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 მესამე შეკადო, მე შემიხვალ. უჰ! არ ვიცი მა. ზდარობა, ერთი ნომერი მომეჩენი. ოზარი არ არის. იმენა ჩავეხუტე. დაიცე. გარეთა. გარეთა მაინტერესებს როგორო. აა ძალიან ჩავეხუტე. ხო არ გარეთა. ჯო, დონატიც ისეთი იყო, რა ვიცი, ჩემთან რადარზე ახლო იყო რა. რა. დარშე. მეცხრა. მოკლედ მეგობრებო, ქულები დავიანგარიშეთ და ასეთი ამბავი არის. მესამე ადგილას ანუ ზოგადად აი ახლა ტრენდში არის რა. ძალიან რო საკუთარ ჩელენჯებს და საკუთარ გადაცემებში გახდა გამარჯვებული რა. ზოგადად ქართული იუთუბერებსაც ჩვეულიათ და მე პრიზის სახლში მიაკუთა რამე. ხოდა მეც მიწოდა რომ მომიგო რომ მე წამეღო პრიზის სახლში ბუსკვერცხები რა. მაგრამ სამწუხაროდ მე ვერ გავხდი დღევანდელი ეს და ბუსკვერცხები დღეს სახლში მიაქვს. ხო, მესამე ადგილას გავედი მე 64 ქულით მეგობრებო. აში აპლოდისმენტები 64 ქულას დააგროვე. არა, მას 64 დავაგროვე მართლა. ბოლოს кайგა გამოდამეწე. შემდეგი მონა, შემდეგი იყო ლუკა ბარბოსა. ბარბოსა. სამოსა ხოთი კულით და ნუ ბესო სამწუხაროდ როგორც გითხარით, გეიმპადით არის და ფულები საერთოდ ვერ დააგროვა. ამიტომ ხისტების პრემიაზე გავიდი და გამარჯვებული არის. ხო, ანუ გამარჯვებული არის სანდრო ჭანტურია 91 ქულით. მიულოცოთ, გილოცავ სანდრო, გილოცავ ჩემო კარგო. პირველი გამარჯვებაა ჩემთვის და ძალიან დიდი მადლობა. ხო, და ისე რაქია. და ხო, ანუ განსხვავებით, ნახე სანდრო გამოიმარჯვა GDS-ში, GVDS-ის ჩემპიონატში. ანუ GVDS-ის ჩემპიონატზე განსხვავებით, ჩემ შემთხვევაში რაღაცა მართლა იქნება. ბოლოს და ბოლოს შაურმას გიყიდი. აი, გემრიელი შაურმა კეთდება ძმა რუსტავში და ჩამოდ და დაგაკვატიჟებ იმენ. ორივეს გააბათინე. მოგელით, მადლობა ბიჭებო, ჩემთან ერთად როი ყავით. მადლობა შე. მგონი, კარგად გავერთეთ, კარგი იყო. კაი გართობისთვის. ხო. აა, მადლობა მაყურებელს, რა თქმა უნდა, რო გვიყურეთ, იმედია თქვენც გაერთეთ, იმედია იხალესეთ და თუ გინდათ კიდე რომ მსგავსი ტიპის ჩელენჯები გადავიღოთ, დაგვიწერეთ რამე იდეები, რა ვიცი, რაღაც გიჟური არანორმალური იდეები და შევესწებით რომ გავაკეთოთ და ნუ მეც რა თქმა უნდა შევესწები რომ რეალურად ცოტა ექშენი და ადრენალინი რომ მივცოთ და სერიოზულობა რამე პრესი დავაწესოთ. მოკლედ, იდეები თქვენზე შესრულება ჩვენი. ხო, ხო, და ის წაგებულის მხრიდან ეხა ვიტყვი იმას რა ქვია. ადვილი არ გეკონოთ რასაც ვაკეთებ. არა, ხო, ხო, ყველაფერ გააკეთებს, ყველაფერს. ყველა კი არა, დაჟე პროფესიონალურ დრიფტერებს რომ მოიყვანოთ, ისინიც ვერ გააკეთებენ, დარწმუნებული ვარ, ბევრი მათგანი. მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, ჯიგრები ხართ ბიჭებო, მადლობა მაყურებელს და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება და თუ ჩემი არ ხარ გამოწერეთ, გამოიწერეთ რა. ჩაო. როებით. კარგად. See ya.